კანონმდებლობით სანამ ვიდეო დაიწყება, აი ამისი არხი გამოიწერეთ. ადა მამამ პური მოიტანა. აი, მოდი გადავიდეთ ვიდეოზე. არა. ბიძო, ეგ რა ესე დავიწყოთ. რა, გახიე? არა. ბიძი, მაღაზიაში იყავი? წავიდეთ, მოდი შევიდეთ ბლოქს ფრუიტ. არა. რამდენი ხნის მერე რომ ვიდეოს გადაღება მინდოდა, ეს იყო ალბათ თუ განვიწერთ. აი. ა? რა? ვიდეოს იღებს. რა არის ვიდეო? EA Sports. It's in the game. აა მეგობრებო, ორი წუთი რო დამიცადოთ, გასანახლებელია. აი, დავიწყე. It's in the game. მე რო თქვი, მოულოცავ მაგას, ძალიან ბევრ გამომწერზე ავიდა და აი მაგის არხი უეწველი უნდა გამოიწეროთ. ალბათ ჩემიდან გამოიწერეთ უფრო მეტმა. თუ არ ვცდები. ბიჭო, ორ დღეში ისე არ ქვია განახლება. იმაში რო ქვია ბლოქს ფრუიტში გროა გარდენში არ შევდივართ. სტილ ბრეინროტში შევდივართ და 99 ნაითში შევდივართ. აი, რატო გაქვთ ასეთი მუღამი უკვე მაგ თამაშის? ძალიან დებილობა გახდა. შედი ბიჭო, შედი. ახ. მე სიმინის უკვე. რაებს იძახი ბიჭო? მე მგონი კაი რა ბიჭო. გამომიყვდე ჩაგატყანტავი ჩაგაზილებ. კაი მე კაი რა. დებელი ბიჭო. დებელი. ბიჭო დებილი როდის თქვი? რა დებელე თქო. მეგობრებო მამას ყურში სმენა არა აქვს. სასმელი შენა. ანუ მეგობრებო კაი აქვთ ხო, ანუ ამას რამე შეგვიძლია თუ რა გაყინავთ რა. ვერ წაშლილი მაქვს იცი უკვე. ხუ, რატო უსვამ ბიჭო ტირილი არ დაიწყოს? ნათი მოდი. მორეული არც აქ. ნათი ამას როგორ სვამ? შაქარია და. ეკიდე. ეს ნაკოთია? მე რა ვიცი. ე? რა ქენით ახლა ეს რა? ადაქი. აცი. უი შაქარია ვაფშე. ნათი არაფერი. აუ რა ტირალა ხარ? დავიწყოთ. პალმე ეს. აი მართლა არ იტირო. ბიჭო გაჩერა. მაზია. გაჩერა. მაზია. ეს ვიდეო რა მომივიდეს ჩემი კაი ჩაგაზირავ. მოგატეხ ნახევარი. მოგაცხო? კაი რა მართლა გაჩერდი თუ არა? კაი ბიჭო მართლა რა. ე იძახიან ასე. მე არა. ა მე არა. არა შენ არ ამბობ, მაგრამ ისიც კარგად ამბობს. შენც კარგად ამბობ რა. რა გაჩერა. ითი ეს ვიდეო რა გამომივიდეს ნახავ. აი ეს კიდევ აწრუპუნებს. მეგობრებო, დაალაიქეთ ეს ვიდეო წრუპუნით. გაწრუპუნ და გაწრუპუნებს, წრუპუნ. გაწრუპუნებ. ანუ მეგობრებო, ახლა მივდივართ კარგი რა. თუ რა მეგობრებოც განახებ კი არა შეგამდენ სახლში. ახ რა. აუ, კიდო ჯინაზე აკეთებ? ალა არა არა მაგრამ კა. ალა. არა ვაფშე რა გაკეთებებს ეს ვიდეოს რა. აუ მეგობრებო, აი ეხლა გადავაგდებ ამას იმიდან რა ქვია სახლიდან და ნახავ. ხო ხოლმე ვიცი სახეს ვაჩენ რა. ოპა, რედი, რედი. აი, აი, გამოვაჩინე. ანუ აქ ვაჩენ უკვე რა ეკრანზე. რომ პატარაზე ვაჩენ, რომ არ დაინახო. არა, უკვე იცი ჩემ სახე და. ჩემ სახე ნუ უკვე იცით. თასის ფინალი. PSG რაღაც ვა, ხვიჩა კვარა სტყელი. გეორგია პლაიერ, MC პლაიერ, ST ფაიერ, NS კვარაცხელია. ხვიჩა კვარაცხელია. ხვიჩა კვარაცხელია. დუმ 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 ზაურ მარტირო კროკოდილო ტრი ტრი რვა ტრი დუმ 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 ზაურ. ლაზარე ლაზარე ვორიკი. აი მეგობრებო. ბომბარდირო უფრო ვერ ვაკეთებ ეს ჰეტრიკები რა დებილობაა რა. ვიცი პირველ ისე ხო? აგერ ახლა ჩვენი მანქანა. ახლა? ხო. უა. პირველები მივალთ? რა რატომ მივალთ პირველები წავიდ ხანის დროზე. რა როგორ რა დრო არავინ არ იქნება და არ იქნება მოსაწვენი. წესიერად გოგო. ენრიკე შენ კბილებს იხერხავ. არ მაქვს ეგ კბილის ისა. კი, მაგრამ ისე ეგეთები არ მომწონს. არა, ეგეთები არ მომწონს. მე როგორცაც მიყიდით, ისეთი მინდა. არ გოგოსი არ იყოს და. არა, ეგ ჩიკოს ნახე რანაირი მოიგოს. არ მინდა გოგო, არა, ან არ მინდა ეგეთები, რაც ცოტა ღირს იქ მიყიდეთ. ცოტა რა ღირს? ხუთი ლარი ღირს ის, მე რომ ვხმარობ ისიც და ისიც. პირველი გოლი გავიტანე. მუხლებით არ დაიწყო. აჰა. ტელეფონს აქვს გამყევი. კაი. გაჩე რა. გაჩე, გაჩე. გესმის? ო. კი. აუ, ამ რა კი, მითხარ, მეც მეც მიყვი. ყარ, ყარ. მიყარ. მაშინ რომ ვამბობდი პატარობაში, რამდენის ვიყავი? რა ვიცი, მაშინ რომ გეტყოდი და საჭმელს ჭამდი, ხო? რომ გეტყოდი მიყვარ მეთქი, სანამ არ ჩაკლაპავდი მეც! ლუღმას და ჭამას არ დამთავრებდი, მანამდე არ მე და მერე გეუნებოდი მეც. ხო და ახლა გამოტენილი გაქვს პირი საჭმლით და ისე ლაპარაკობ. არა. გადავ. მე დავიწყო ახლა სხვა. რატო არ დაიცავ შენზე ჩიკო? მოდი აგე, მოდი, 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 მოდი. შენთან საქმე. გუშინ გოჩიკოს რო ჭკუავდი, შენ რატო არ დაიცავე? მე არ ვიყავი, მე არ ვიყავი. რას არ გიყურებდი იქ რა იცინოდი? არა იყავი. ფეხებს რო ურტყამდნენ და გვერდებში მუჭებს რო ურტყამდნენ, არ დაიცავი? შენ სკოლაში არ იყავი? ასე, ასე. ზუსტად ესე გაცინოდი. მე არ გაცინოდი. აი, ყავი. გოჩიკოს ჩემედავი უნდა დავჯინდო, ესე კი არ დავჯინდები, გავლაღავდი. ჰა? მოგიწერე. და ვიდეოს დასაწყისში განახებ ჩემ ვიდეოს. ბიჭო, ამდენი დავიწყდე დალაიქე და გამოვწერე. აი მოვიდა მეგობრებო, რო განახეთ მეგობრებო, ისე მე ჩუმად, ჩუმად, ჩუმად. რას ათამაშებ 35 რობუქსად იმას? 30 Robux. 30-ად იმას არ მოგწე მე. რატო იცი? ბიჭო, მაგი არ ღირს. ჩემი, ანუ მეგობრებო, ჩემი ბაზა უნდა მიცე ამას. მთლიანი ბაზა. მთლიანი ბაზა 100 Robux-ად გავყიდი. შენ აკაუნტს გავყიდი. ბიჭო, არ გაყიდო ბიჭო, თუ არ გაგიყიდი. მერე მარშრუტკით მიდიხარ სკოლაში? რა ვიცი, აბა მანქანით წავალ თუ მარშრუტკით წავალ. ჩემთან წამო. ბიჭო. ჩვენი უფრო სწრაფია, ხო იცი და წამო რა, ბიძიას მანქანით, ჩვენ ბიძიას მანქანით. ლაშა ბიძიას მანქანით წამო რა. ის ჩქარია ძმა. ბიჭო, მამაშენს გადაასწრო. ის იმიტომ რომ დედა იჯდა. მამაჩემი რო ჯდებოდა, დედა 80-ით დადიოდა, ეშინოდა პოლიცია არ მიმოაგე. არა, არა, მოიცა, მოიცა. მამაშენი ისა მაგ ბრალი იყო ხო? მაგ დროს კი. და ვერ გადაუსწრო, იმიტომ რომ დედა იჯდა. მამიკო რო ჯდებოდა, მანქანით. დედა შენმა ხო იცი? იქნებოდა. კაი ბიჭო ერთი რა. ჩემი უძამ პუტი ხარ. კაი, მერე კაია. რომელი უფრო სწრაფია მაგაში ნუ ხარ მაგარი ჩემი კაი ნიგარა. წამო. ურო. რა. რამდენია? ეს მეგობრებო კაი ბიჭია. 1-0 დამთავრდა? ე უყურე აქ ჩემ სახეს ვაჩენ. სად აბა? ბიჭო, კომპიუტერში ჩემი ვიდეოები გადავიღე და კაი, მოჩა ეს ვიდეო ჩვენით და go to house.